რა იქნება თქვენ შორის? თქვენ შორის რა იქნება? თქვენ შორის იქნება საკმაოდ სერიოზული საუბარი, კონკრეტულად საით წავა ეს ურთიერთობა. თქვენ საით მიდიხართ, მაგრამ მე აქ როგორც უყურებ, ბევრს თუ აინტერესებს ეხლა რომ ეგ იქნება შეყრა, ესე არ არის, არც დაშლა არ იქნება, მაგრამ არც შეყრა და შერიგება არ იქნება. აქ იქნება საკმაოდ საინტერესო საუბარი, თუ სად და როგორ ხედავ შენ ამ ურთიერთობაში თავს და ეს ადამიანი საუბრებს თავის გრძნობებზე, რომელიც სამწუხაროდ არ შველის სიტუაციას, იმიტომ რომ ამ ურთიერთობაში სხვადასხვა მხარეს იხედებით და აქ დიდ როლს ეს გრძნობა ნამდვილად არ თამაშობს. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ რა იქნება თქვენ შორის მაინც კარგია, რომ ესე ვთქვათ, გაარკვევთ ერთმანეთში, ვის რა პოზიცია აქვს და საით მიდის ეს ყველაფერი, ეს აუცილებელია, მაგრამ როგორც ასეთი დამაკმაყოფილებელი თქვენთვის და რამე კონკრეტული აქ ჯერჯერობით არ იქნება, მაგრამ ეს ჯერჯერობით, ის იმას არ ნიშნავს, რომ რამე არ იქნება და რამე არ გამოსწორდება. მოკლე პერიოდებში და ზოგადი გაშლების მადლით ასეა, თუმცა ეს საუბარი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. მე ყველას გელოდებით კომენტარებში და დროებით.